მიდართ ხოლმე გსალმები ჩვენ მშვიდობისა და აბრუნდით ეთერში სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი არის ბაღდათი, ბაღდათში ვადმე მაიკოსკის და მხარეთმცოდნეობის მუზეუმის მეცნიერ თანამშრომელი ვატენი კოტე კიკნაძე, თარგმნელი, ესეისტი. Dit mărgăvă rău mă fădit, dar ce-am zis domnare hați. Mărgăvă tu-i mărgăvă. Da, trebuie să-mi davis avrăt, Vladimir Maiakovskis, schovre băză, șemăc mădă băză, dar șem de cucu avis avrăt, tkoins șemăc mădă băză, dar e se ebză, da, im natarg mă se ebză, rău mă cășit de pămăs. Argit, nu a fost arăpăs arvitului, albăt ca vim Europi mas rasat picrops, cartuelim kitruelis umravle sova, didin nazili, dres, aram hot, cartuelim kitruelis. Rusul nu a încet cosat, zgonie, Maiakovski care este hold revoluțiuri poete. Isa asociirdeba, s-a pus pasportul de azer lexan, s-a agitatio lexeptan de poeme, pentru romul s-a cerda, s-a pus rezimis perioci. Isi va șerat scholii rogorți, udidesi, revoluțiuri poete, da, citul și dar cea misi ara revoluțiuri poesi. Ehla, საბჭოთა რეჟიმს ამ მართლაც გენიოსის, რადგან ის იყო რევოლუციონერი, შემოქმედება ჯერდებოდა მისი რეჟიმის აგიტაციისთვის, ეს ისწავლებოდა სკოლებში მისი ლექსები, პიესები იდგმებოდა რევოლუციური მიმართულების და ნუ რა თქმა უნდა მოხდა საზოგადოებრივი ზომბირება დღეს მკითხველთა უმრავლესობას მიაჩნია რომ ეს არის მხოლოდ რევოლუციური პოეტი, მაგრამ უფრო მეტიც, თითქოს მისი გენიოსად შერაცხვა, თითქოს მისი აღიარება და პოპულარობა დაკავშირებული იყო ამ რევოლუციურ თემატიკასთან. Maiakovski უკვე როგორც განსაკუთრებული მოვლენა და გენიოსი აღიარებულია რევოლუციამდე, არარევოლუციურ პოეზიაში, პიესებში, სადაც ნუ სხვა თემებია წამოწეული ძიება, ეს არის ზოგადად საგაცობრივი პრობლემებთან და თემატიკასთან მისი დამოკიდებულება. ის გენიოსია მაშინ, როცა წერს პიესას ტრაგედია ვლადიმერ მაიაკოვსკი, გენიალურია მის პოემებში მეცამეტ მოციქული, პოემა ადამიანი, ომი და მსოფლიო, ხერხემლის ფლეიტა, ცოტა მოგვიანებით შემდეგ პოემა ამის შესახებ, პოემა მიყვარს. Ჩვენ შევეცადეთ შეგვეცადეთ ეს ვაკუუმი. ამისთვის საჭირო იყო ქართული მკითხველისთვის მიგეწოდებია მაღალხარისხოვანი თარგმანები მისი შემოქმედების და პარალელურად იმდენად რამდენადაც ეს საბჭოთა რეჟიმს ჭირდებოდა თავის ააგიტაციოდ, გარკვეული ხარვეზები არის მისი ბიოგრაფიის კუთხითაც, ესე იგი როგორც ჭირდებოდა, აი როგორიც უნდა ყოფილიყო თქვა რევოლუციური ტრიბუნი, ისე დაიწერა მისი ბიოგრაფია. ბიოგრაფიიდან დაიკარგა ბევრი საინტერესო მომენტები და ახლა ამ ყველაფრის შევსებას ვცდილობთ თარგმნით, წერთ გარკვეულ, ესე იგი ეპიზოდებს ვეხებით, როცა თქვა პერიოდიკაში ვაქვეყნებთ კონკრეტულ ეს ეს ვთქვათ მაიაკოვსკი მანჰეტენზე არის საუნჯიში. ანდრის საუნჯი. ანდრის ნომერში არის მაიაკოვსკის ცხოვრების სულ სხვა ეპიზოდი, ეს არის მეცამეტე მოციქული, ეს დავარქვით. კიდევ ვაპირებთ ამ მიმართულებით მუშაობას და უკვე ვთარგმნეთ მისი მისი რამდენიმე ლირიკული შედევრი. Ისე მაიაკოვსკი არის მეოცე საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი ლირიკოსი რუსულ პოეზიაში. თარგმნით მისი ლირიკული პოეზიის რამდენიმე გენიალური შედევრი, ეს არის ლილიჩკა, წერილი ტატიანა იაკოვლევას, წერილი ამხანაგ კასტროვის სიყვარულის არსის შესახებ, ბატონ ზაალებანიძესთან ერთად, ამ შესანიშნავის პოეტთან და პიროვნებასთან ერთად, ჩვენ უფროს მეგობართან ერთად და აი ეს ესეები, რომელიც დაიბეჭდა საუნჯიში და კიდე გრძელდება მიმართულებით მუშაობა, მალე განთიადში იქნება ერთ-ერთი პუბლიკაცია და ორი ჩვენი თარგმანი. საბოლოო ჯამში აიგინძება წიგნად, რომ ქართულ მკითხველს ჰქონდეს სრული წარმოდგენა თუ ვინ იყო ვლადიმერ მაიაკოვსკი, ბაღდათში დაბადებული გენიოსი და გაეცნოს მის შემოქმედების იმ ნაწილს, რომელიც არის გენიალური, არაჩვეულებრივი და რომელსაც ჩვენ კიდე არ იცით. კარგი, ერთი კითხვა მაქვს მომზადებული, ანუ უფრო თქვენი აზრით, რით არის საინტერესო თანამედროვეთათვის ვლადიმერ მაიაკოვსკი? ეს შემოქმედება. ეს დიდი თემაა თანამედროვეთათვის, მართლაც საინტერესოა. ეს არის ურბანისტი პოეტი, ქალაქის პოეტია, თუ შეიძლება ასე ვთქვათ.
მის პოეზიაში იგრძნობა ქალაქი. Ეხლა როგორ იგრძნობა აი ეს კითხვის დროს ამას ყველაფერს გრძნობ, განიცდი, მიუხედავად იმისა, რომ ის ბაღდადში დაიბადა, აქ იზრდებოდა, შემდეგ მოსკოვში ცხოვრობს, პეტერბურგში ცხოვრობს, სწავლობს, იბრძვის თავისი თქვა შეხედულებები ის ა რევოლუციონერი მართალია სიცოცხლის ბოლომდე ჯერავდა რომ კომუნიზმი ეს იყო ის რეჟიმი რომელიც სიკეთეს მოუტანდა ხალხს მაგრამ სიცოცხლის ბოლოს საკმაოდ დაუძრუდა იმედები და ის ეს არის ურბანისტი პოეტი და ამასთან ერთად ეს პოეზია განსხვავდება თავისი სპეციფიკით იმით რომ ეს იყო ძლიერი კაცი ძლიერი მამაკაცი და მისი პოეზია არის მამაკაცური აი ისეთი მამაკაცური პოეზია სადაც როგორ გითხრათ, იგრძნობა ძალა, იგრძნობა ენერგეტიკა, ვნება სიყვარული ძლიერი მამაკაცის და განსხვავდება, ვთქვათ, მისი თაობის ბევრი გენიოსისგან. განსხვავდება და არის საინტერესო ამ მხრივ. თარგმნის კუთხითაც სპეციფიკურია თარგმანი, აი ჩვენ ესეებს რატო ვაკეთებთ, რატო წერთ მის ბიოგრაფიას ხელახლა. ის მისი შემოქმედება არის ძალიან პირადული და თუ არ იცი რომელ ეტაპზე ცხოვრების რომელ პერიოდში რა შედევს ქმნის და რით ცხოვრობს ამ დროს ცოტა ძნელი გასაგებია. ამ ორი მიმართულებით მუშაობთ. თარგმნის სპეციფიკაზე სულ მქონდა მეორე კითხვა, რომელსაც პრინციპში დაასწარით და ენობრივად რთულია, ხო, ეს სპეციფიკური სათარგმნია, იმიტომ რომ ეხლა მისი ენა ცოტა და სინტაქსი უჩვეულოა. ცოტა რთული სათარგმნია გასაგებად. ცოტა ძნელია, მაგრამ როცა გესმის, როცა გებულობ, მისი გენიალობის წინაშე არ შეიძლება რომ ადამიანი გულგრილი დარჩე. ამასთან ერთად მისი პოეზია არის, როგორ გითხრათ, მის ლექსს აქვს ქართული ბუნება. და ცოტა ეს უჩვეულოა რუსული. როგორ ვლინდება მისი ქართული ბუნება მის შემოქმედებაში? მენტალურად ის არის ქართველი და ამას იგრძნობ, როცა კითხულობ. განსაკუთრებით უყვარს ქართული მაღალი შაირი, თქვათ, ინფორმით, როგორაცაც იწერებოდა მაღალი შაირი და ამას გარდა ქართველ კაცს გრძნობ, როცა ის წერს. ბევრი თქვათ, ეპიტეტი, მეტაფორა, დამოკიდებულებების საგნებთან არის დაახლოებით ისეთი, როგორიც აქ ქართველ კაცს. მენტალურად ეს არის ქართველი, ეს არც მალავდა ამას. პირველი ენა, რომელზედაც აი ცხოვრება პარაკი იყო ქართული. რამდენად კარგად არის შესწავლილი ზოგადად თქვენი აზრით, არ ვიცი, რამდენად ისეთი ლოგიკური კითხვა, მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში, მისი შემოქმედება სათანადოდ თქვენი აზრით. ეხლა მე თქვი ერთი რამ რო საბჭოთა სისტემა საინტერესებდა კონკრეტული მხარე მაიკოსკის შემოქმედების. როგორ გითხრათ? მაიკოსკი რო დაიღუპა, მოკლეს თუ თავი მოიკლა ამაზე დიდი ხნის განმავლობაში ვიდეო და კამათი იმის შემდეგ რაც აი საგამოძიებო საქმე ინახა საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ, მანამდე საბჭოთა რეჟიმი აავრცელებდა ინფორმაციას, ეს ვერსიას, რომ თითქოს ეს იყო თვითმკვლელობა უიღბლო სიყვარულისგან. რაც მაშინდელმა სამწერლო ინტელიგენციამ და ელიტამ არ მიიღო. უფრო მეტიც ისინი ფიქრობდნენ აბსოლუტურად სხვაგვარად, რომ ეს მკვლელობა იყო და იყო დაკავშირებული მაიაკოვსკის შეხედულებების ცვლილებასთან. მაგრამ საბჭოთა რეჟიმმა, აი ვთქვათ, იმ საგამოძიებო საქმეში ბოლოს ასეთი დასკვნა გამოიტანა და ეს შემდეგ ეს მოსაზრება მოახვია თავს ადამიანებს, რომ ეს იყო თვითმკვლელობა, უიღბლო სიყვარულის გამო თითქოს მოიკლა თავი და რაღაც ასეთი. საინტერესოა ანა ახმატოვას შეფასება, რომელიც მეგობრობდა და კარგად იცნობდა მაიაკოვსკისთან, когда так много женщин из-за несчастной любви не стреляются. ანა ახმატოვამ თქვა, რომ ამდენი ქალი ხავს, თუმცა მაიაკოვსკი იყო ულამაზესი მამაკაცი, იყო მეკალთანე, ბევრი ქალი იყო მის ცხოვრებაში, ის თავის ცხოვრება დიდ სიყვარულს ეძებდა და ამიტომა მისი ლირიკა არაჩვეულებრივი. ნუ ესა ანა ახმატოვას მოსაზრება, რომ არ შეიძლება კაცმა, რომელსაც შეუძლია მოხიბლოს ქალი, შეაყვაროს თავი ქალს, უყვარდეს ქალი, ადგეს და უიღბლო სიყვარულის გამო მოიკლას თავი. ნუ ეს ანა ახმატოვას მოსაზრება, მაგრამ
Ai, arăză agenturul informației bine romelit s-a interesat, tocat să gândiți bine, să acmeșiți romelit șemdec, în așa să puteți cauți niște angrebi șemdec, arăză ertet s-a interesat agenturul informația, mehute când copile bizuprosi, așteptii abreviatura când avansi nu știți ce, bază OGPO, rusulat, atel gasulat, politică opravlenie, vin mi arbuzovi, ceres agronovs, ceres. Cât sunt romelii dizieps, mai e coșki săcmes. Pirul nățel și are strasla paracops halchi, nu răgătic ciorepzi are la paracii. Doar nățel și are strasla paracops inteligenția. Cerlebi. Cer rusulat, pentru că mi-au cădat mișa. Nu știu de când au tărgulat. Aia se tii saris. Mosazreba, gamot chmoliro. Разговоры из плетни среди литературных кругов значительны. Говорят, здесь более серьезная и глубокая причина. В Маяковском давно уже произошел перелом, он сам не верил в то, что писал, и возненавидел то, что писал. Если Маяковский еще мог таут сули лебао, да, и тут, Рогурц, это было параке, агит поэзия зе, шейдзулау, эс, Rasat la paracop, da, arcerab, da, rasat cerda, ești și idzula. Esaris, im agenturul sa informațiu, agenturul na informațiu na esfot, ca at 18 aprilie, tramit aprilie s-a arestat cerli, at a srazul, da, at cerl, samit rishemdek, Maiakovskis, tu te colobi, da, samit rishemdek. Da, gansa cu trebit, asobena caracterni, este gansa cu trebit, este amahul ebino curat rebosu, mis polodros dacere la lexe telihmit. I care se sunt istriconebi? Roia se văd nici nu macaminevșim, naši ne izuciat patomki, ne aget prom v zubach na viaz, im ne bistrocit romansi na vas. Esegi, esak, vahtangdeva, ha descargat natarmi, asta e treba, pentru că mulți oameni nu găsesc amu mult, vor să câte caut câcva e bun năgaus trebuie să dați și chem de să cum răși cu acest strigone bimân, cai că itcha mici, chem cum de bici oțit cele siu pileze, să dați popați ce bolii cum cerle bida, chiar și plebis armu madgele bim, magram rogor chans, u cu ragat si se te bine, budaru arbi bide neseni, te mi-am xolut axal gazdo. Aseti, iho, mati, este și mașină de inteligenție, azari, Maiakovski, stau cu bastan, dacă vrei. Oda, escola pe gvinda, helahla, kadav cerot, adică, ce un bagdat le bivart, muzeul stau na mșton le bivart, valde bulivart, ro am genius, sem sa horgauci, ro is tabrundes, cartul, ketholt, da, tabrundes, ce da, când s-o regulat. Targmit, cert, tandaten. Targmit, da, da, trombeții veci, da, jurnal și da, hali sound. Da, chiar da, mi se hoarde, mă trochi, da, sau că erați crebul, da, mă ușat, cu el. Am trebuit să camua, ce un targman nebi. Ce da, am torit, poema mi se saheb, targmitul cu el. Esaris, ales Didi, da, erteti, ugenialul se poema, Maiakovskis, se hoarul se ia. Da, Zogat sa cat sobriu pase ulubebze, arare se se revoluțiuri poema. Amaz garda au targunet ramdenime ședevri, ramdenime lexi, romezi dați mă gasineta, și domnul ușa opt, am mimartuleb, dert s-a gmut seriozul, dar țile poema sunt targunet. N-a hotra cam opi. Am întors chisul, țări în gardi s-a cum iadă, dar țună bolorul, pa opel cam o. Idi matru. Rogor, ceai picret? Robert, patru. Câte câte ne zici? Cât cine este omul? Romul este cam uita Bagdadi din Didi Madlova, ma s-a mișcat vis. Bagdadi este Vladimir Maiakovski. Este am chiar împăsat nou vis muzeul, vis medicinier. Tânem și romeli. Dar nu știu de ce. Cine este omul? Da, cine gol de bătăi în reclamă? Reclamă și am decât am pus unde vei mări grupul capit.